გვაქვს საშუალება ბადრი ჯაფარიძე ჩავრთოთ ლელოს ლიდერი საღამოშვიდობისა ბატონო ბადრი მოგესალმებით მადლობა კიდევ ერთხელ რომ მონაწილეობთ ჩემს გადაცემაში და ბატონო ბადრი მინდა თქვენივე განცხადები დაიწყო ჩვენი საუბარი საუბრობთ აი ნაციონალური მოძრაობის შეთავაზებაზე და ზოგადად ოპოზიციის სტრატეგიაზე ახლოვდება ნელ არჩევნები და პოლიტიკური პარტიები უკვე მსჯელობენ თუ როგორ უნდა წარსდგნენ ამ მსჯელობის წინაშე და თქვენ თქვით რომ ჩვენი ამოცანა მკაფიო შევქნათ ალტერნატიული მიზიდულობის ცენტრი რომ ორპოლუსიანობა დაიმსხვრეს გაერთიანება რომელსაც ვაპირებთ ხელი შევუწყოთ არ იქნება ნაციონალური მოძრაობის მონაწილეობით ანუ ისთან აპირებთ მაშინ გაერთიანებას ამ ორპოლუსიანობის დასასრულებლად და ამოცემულობით ვთქვათ პოლიტიკურ ველზე ვისთან არის ლელოს გაერთიანება შესაძლებელი ვთქვათ თქვენი მოსაზრებით ან რა არის თქვენი შეთავაზების მთავარი არსი Dini madoba, kitxistvis, me minda khazi gausva rom es sia politikosebis da partiebis aris sakmaod gzeli, romosats moviazdet potentsiul partnerebat am gaertianebashi. Chveni amotsanaa rom movakhtinot konsolidireba politikuri zalebis, romlebits თავიანთ პრიორიტეტად ისახავენ ქვეყნის სწრაფ ინტეგრირებას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, რომელიც მთავარ იდეად მიიჩნევენ იმას, რომ ქვეყანა ძალიან სწრაფად უნდა იქნეს არამხოლოდ კანდიდატი ევროკავშირის, არამედ სწრაფად უნდა გაეხსნას მოლაპარაკებები წევრობასთან დაკავშირებით ევროკავშირის და ჩვენ ასეთ პარტნიორებთან ფიქრობ სწორედ ისეთ შეთავაზება გავაკეთეთ ელექტორატისთვის და იმ ელექტორატისთვის, რომელიც ამბობს რომ არ მისცემს ხმას ქართულოსნებას და არ მისცემს ხმას ნაციონალურ მოძრაობას. და ვინ დარჩა ბატონო? ეს ელექტორატი არის 60% ჩვენ თანამოქალაქეების. ელექტორატი კი მე პარტიებს ვგულისხმობ, ანუ ელექტორატი გასაგებია რომ დიდია და ეს ამომრჩეველი გადაწყვეტს ვის მისცეს ხმა, მაგრამ ვინ რჩება იმ პარტიებიდან, ვთქვათ, ვისთანაც შესაძლოა ლელო მითანამშრომლოს? რატო გეკითხებით? იცით, აი თქვენ თვითონ ავადმყოფთ, ეს არ იქნება ქართული ოცნება, ეს არ იქნება ნაციონალური მოძრაობა, ხო? იქნება ვთქვათ გიორგი გახარიას პარტია, იქნება ეს გირჩი მოქალაქე. ვინ მე მგონი თქვენს გარკვევით ამ პარტიება, რომლებიც არ ხედავენ საჭიროებას ესეთი ერთობის ეს იყო მე მგონი ნაციონალური მოძრაობასთან. ხო, ნაციონალური მოძრაობის გარეშე ერთობის საჭიროებასაც არ ხედავენ იქ გახარიას პარტიაც, დიახ, გახარიას პარტიაც იქ ხვიჩია გამოვიდა ანალოგი გასხედა ასე რომ ამ ხალხს არ აინტერესებს ასეთ და ვინ დარჩა ზუსტად ამიტომ გეკითხები თქვა ნაციონალური მოძრაობიდან წამოსული პოლიტიკოსები, აი იგივე ხატია დეკანოიძე მიდის მათთან მოლაპარაკებები. არა მხოლოდ ქართული ოცნებიდან წამოსული პოლიტიკოსების ნაციონალური მოძრაობიდან. დიახ, ანუ რა თქმა უნდა, ქართული ოცნებიდან, ნაციონალური მოძრაობიდან ან საერთოდ ისეთი პოლიტიკოსები, რომელიც არ ყოფილა ნაცერ ძალაში, ხო, არც ქართულ ოცნებაში, არც ნაციონალურ მოძრაობაში, მაგრამ თავი აქ არის რომ ყველა ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს სწორედ თავარ იდეაში, რომ ევროპული იდეა ეხლა არის ქვეყნისთვის გადარჩენა, ევროპული იდეის განხორციელება სრულად, სწრაფად ეს არის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება და ეს არის ჩვენი მოქალაქეების კეთილდღეობა. და ეს უნდა იყოს თავარი ამოსავალი წერტილი, რომ დანარჩენი პიროვნული, პოლიტიკური, პარტიული ინტერესები გავწიოთ გვერდზე და თავარ პრიორიტეტის, თავარი პრიორიტეტის ირგვლივ გავერთიანდეთ. ეს უნდა იყოს ამოსავალი წერტილი. ბატონო ბადრი, და მაინც მინდა კითხოთ უფრო რეალისტურად მინდა ეს წარმოვიდგინო და ამიტომ გეკითხებით. მაგალითად, თუ არის რაიმე სახის მოლაპარაკებები ან არ ვიცი თუ გაქვთ ინფორმაცია, იგივე ნიკა მელია და მისი გუნდი გეგმას, თუმცა იყო ამაზე სულ გავრცელებული ხმები, რომ შესაძლოა ისინი შემდეგ მომავალში მოხვდნენ, ვთქვათ, პარტია ლელოსთან, არ ვიცი ლელოში, არ ვიცი რაიმე გაერთიანებაში სხვა ფორმით. ანუ უფრო რეალისტურად რომ მითხრათ, რა ძალებზეა საუბარი? მესმის თქვენ მითხარით, რომ არსებობენ ადამიანები ყოფილი ოცნების წევრები, მაგრამ ისინი ჯერ ესე არ ჩანან. ანუ პიროვნებებზეა საუბარი, როდესაც მესამე ცენტრზე და საუბრობთ. ამიტომ გეკითხებით, რომ ეს არ არის მხოლოდ თქვენი პარტია, ხო? აი ამ ცენტრში რა ნაწილი შეიძლება შევიდეს ან კონკრეტული რომელი პარტია ან პოლიტიკოსი? კიდე გეუბნები სახელი გვარი არის, მაგრამ არ მითხრათ, მაგრამ აი რა წრეზე ან რა, იმიტომ რომ ყველა პარტია ვიცით უკვე, ხო? მინიტუმეთეს მედიამ და ჟურნალისტებმა. რა თქმა უნდა, ამიტომ მაც თქვი რომ ყველა პარტია, რომელიც აცხადებს, რომ არის კაფიოდ პროევროპული და პრიორიტეტად ისახავს ქვეყნის სწრაფ ინტეგრირებას ევროპა-ატლანტიკურ სტრუქტურებში, ყველა ასეთ პარტია მოიაზრება გარდა იმ პარტიებისა, რომელიც ამბობენ, რომ ასეთ ერთიანება არ აინტერესებთ და ფიქრობენ მარტო შევიდნენ არჩევნებში და მე მათ ყველას წარმატებას ვუსურვებ. მაგრამ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ეს სია არის საკმაოდ ვრცელი და ამავდროულად არიან
uamravi individuali politikosi politikur moghvatsae romelis sazogado moghvatsae romelis pikrobs politikashi shevides es ari zalyan rtselisia sabolo jamshi ratkoma unda es molaparagebi romelis mindinareobs da gagzeldeba mogtsen sashvelbas gamouqvetot upro konkretulat romeli partia romeli საზოგადოებისთვის ცნობილი პიროვნება, რომელი პოლიტიკოსი არის მზად, რომ ესეთი ძალისხმევა გავიღოთ ყველა მეფთან და შევთავაზოთ ელექტორატს ის, რასაც ელექტორატი ჩვენგან მოითხოვს, რა თქმა უნდა, ამას ჭირდება დრო, უკვე კონკრეტული შეთანხმებები და რა თქმა უნდა, თქვენ ამის შესახებ გაიგებთ, როდესაც ჩვენ უკვე მზად ვიქნებით. Zabiknebit konkretuli shetakhmebebit. Batno Badri, tkveni partiis tsevrba Salome Samadashvila tkva eseti ravrom aranel tanamshrobobas, nu amas qvela ambobs Leloshi natsional mozdraobastan ar vapirebt. Mit umetes akhlandel shemadgelobastan Saakashvilis gareshe mati reitingi aris 0. Amitom tstiloben elektoralurat Kezerashvilis da Merabishvili Saakashvilis gamoqenebas mis gareshe es partia 500 vera iqebs. Ase pikrobt tkvens da aseti toksikuri zalaa dges natsionaluri mozdraoba Lelos azrit. Ჩვენ არაერთხელ გვითქვას, რომ ის კრიტიკა, რომელიც ეხლა არის ნაციონალური მოძრაობის მიმართ, ხედავთ, რომ შიგნით, ნაციონალური მოძრაობის შიგნით მიმდინარეობს საკმაოდ მწვავე პროცესები, ჩემი აზრით, თავისთავად იწვევს ამ პარტიისთვის პრობლემების შექმნას. ჩვენ არ მოგწონს საზოგადოდ ჩრდილოვანი მართვა და საზოგადოდ ამაზეა სწორედ ლაპარაკი და მე თვითონ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები საუბრობენ, რომ არსებობს ჩილოვანი მართველები დღეს ნაციონალური მოძრაობა შესაბამისად კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა, რომ ეს პარტია არის ჩვენი კონკურენტი. ჩვენ არ ვაპირებ ბევრი ვისაუბროთ ნაციონალურ მოძრაობაზე, იმიტომ რომ მე მგონი ელექტორატიც და ყველანიც ეხლა ელოდებიან ახალ შეთავაზებას. ამიტომ ჩვენ ვიქნებით კონცენტრირებული ახალ შეთავაზებაზე, იმერთობაზე, რომელსაც მოითხოს პოლიტიკოსებისგან ელექტორატი, ჩვენი თანამოქალაქეები და ამას ყოველდღიურად გვეუბნებიან და ეს არის დაკვეთა პირდაპირ ვიტყვი საზოგადოების ესეთი ტიპის ერთობის, რომელიც იქნება განსხვავებული, არ იქნება დაკავშირებული არც ნაციონალურ მოძრაობასთან, არც ქართულ ოცნებასთან, იმიტომ რომ საზოგადოება დაიღალა ამ ორ ძალას შორის გაუთავებელი დაპირისპირებით და კინკლავობით. Და შესაბამისად ჩვენი ამოცანა სწორედ ესეთ შეთავაზება გავაკეთოთ ჩვენი საზოგადოების, რომელიც ემყარება კონსენსუსს, რომელიც ემყარება საზოგადოების შერიგებას და არა დაპირისპირებას და რომლის საარჩევნო პროგრამა იქნება პოზიტიური და არა ვიღაცის წინააღმდეგ მიმართული. ბატონო ბადრი, შესაძლოა ამ შეთავაზებებს შორის მიმართული ითქვა ასეთი მოსაზრებაც, რომ წინასწარ ოპოზიციის მიერ მინისტრთა კაბინეტის წევრების დასახელება ხომ არ არის ვთქვათ უფრო მიზა შეწონილიო. ძალიან მოკლედ მიპასუხეთ, ფიქრობს ლელო წინასწარ ამის დასახელებას საარჩევნოდ თუ არა? და იცით, ჩვენ გვესმის ძალიან ხშირად, რომ საჭიროა ჩრდილოვანი კაბინეტის დასახელება და მე ვფიქრობ, არ არის გამორიცხული, როდესაც საბოლოოდ ჩამოყალიბდებით ამერთობის კონტურებზე, კონფიგურაციაზე, არ არის გამორიცხული, რომ დავასახელოთ ჩრდილოვანი კაბინეტიც, იმიტომ რომ საზოგადოებას ალბათ სურს იცოდეს, თუ კი გარკვეული ძალა აცხადებს, რომ ის უნდა იყოს მნიშვნელოვანი მოთამაშე ქვეყნის შემდგომ ხელისუფლებაში, მაშინ ვინ იქნებიან ეს პირები, რომლებიც შესაძლოა დაეკავებენ მინისტრების პორტფელს. მაგრამ ეხლა ამ წუთას ეს არ არის პრიორიტეტი. პრიორიტეტი არის ის, რომ ჩვენ შევძლოთ გადავწიოთ გვერდზე განსხვავებები, გადავდოთ გვერდზე პოლიტიკური თუ პარტიული ამბიციები, პიროვნული ამბიციები და ვიფიქროთ იმაზე, თუ რა ჭირდება ქვეყანას და ქვეყანას ჭირდება ახალი სულეთ განსხვავებული კონსენსუსზე დაფუძნებული ერთობა, რომელიც არ იქნება დაკავშირებული არც ნაციონალურ მოძრაობასთან და არც ქართულ ოცნებასთან. მადლობა და ბატონო ბადრი, ბოლოს მინდა კითხოთ, ნაციონალური მოძრაობა საუბრობს, რომ ბარიერის გადალახვის პრობლემა შესაძლოა ჰქონდეს პატარა პარტიებს. ლელოს შემთხვევაში ფიქრობთ, რომ დამოუკიდებლად ლელო 5%-ია ბარიერს, ვთქვათ, მარტივად გადალახავს, ასე რომ ვთქვათ. ისიც ახლა კარგია, მადლობა ამ კითხვისთვის. ამასთანაც გამოქვეყნდა იმედის კვლევა, სადაც გამოჩნდა, რომ ლელო არის ძალიან ახლოს, ხო? და ეს არის იმედის მიერ ჩატარებული კვლევა, გორბის მიერ ჩატარებული კვლევა და გამოჩნდა, რომ ლელო არის ძალიან ახლოს ამ 5%-ე ბარიერთან. მაგრამ ჩვენი ამოცანა არ არის 5%-ე ბარიერის გადალახვა. ჩვენი ამოცანა არის ხელისუფლების შეცვლა და ჩვენი ამოცანა არის გაცილებით უფრო დიდი და ჩვენი ამბიცია არის გაცილებით უფრო დიდი. აქედან გამომდინარე არის სწორედ ის
იდეა ჩვენთვის თავარი ერთობის იდეა, იმიტომ არის აუცილებელი სწორედ რომ მრავალპოლუსიანი პოლიტიკური ველი შევქმნათ, მრავალპოლუსიანი ხალხს გაუსვავ და არა ორპოლუსიანი პოლიტიკური ველი დარჩეს როგორც დღეს არის. Მადლობა დიდი. ძალიან დიდი მადლობა ლელოს ლიდერი ბადრი ჯაფარიძე პასუხობდა ღამის კურიერის კითხვებს.